ჩვენ ვართ ორგანიკ სადაც საქართველოა, ორგანიკ სადაც ინტერნეტია და ეთერშია გადაცემა რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად. დღეს აი მარსკვლ ჩვენ რა და გვესტუმრე ყველასაც ის საყვარელი მუსიკოსი, კლიპმეიკერი, წამყვანი ანრი ჯოხაძე, მოკლედ მუსიკოსი, რომელიც ყველას ძალიან გიყვარს და ფიქრობ ყველას ძალიან გაგიხარდებათ დღეს მისი სტუმრობა ჩემს გადაცემაში. საღამშვიდობის. საღამშვიდობის. როგორ ხარ? როგორ განწყობაზე ხარ? კარგად. შენერი ცოტა ქალაქში და თბილად შევიმოსეთ. არ გიყვარს სიცივე, ზაფხული გერჩევნია. სიცივეს უყვარს. რატო? ეხლა რაღაცა სიგრილე მიყვარს მე ზაფხულთან შედარებით. აი ძალიან ხელავ წუხდები. ხო, ნუ ცოტა სხვაობა არის კი ნამდვილად. განწყობა ესე იგი. კარგი გვაქვს, რა თქმა დღეს დავაპრემიერებ ძალიან მაგარ სიმღერას. მინდა აღვნიშნო, რომელსაც ასევე აქვს ძალიან მაგარი ვიდეო რგოლი და სულ რაღაც ერთი კვირა, ხო, რაც ეს ვიდეო რგოლი YouTube-ზე დაპრემიერდა და ეს სიმღერა და მოდი ამ სიმღერაზე ვისაუბროთ, სიმღერა რომლის სახელწოდებაც გახლავთ რაზრი აქვს ლოდინს, ხო? თუ არავინ არ მოდის. თუ არ მოდის. რაზრი აქვს აბა ანრი, გვითხარი. არანაირი? პრინციპში აზრი ყოველთვის აქვს ლოდინს. რა იცი რა გამოჩნდება ჰორიზონტზე. ეგეც არის. რაც შეეხება სიმღერას, ეს სიმღერა დავწერე 2 წლის წინ. და მე ხო ის მახასიათებს, დავწერ სიმღერას, გავაკეთებ დემო ვერსიას. მერეთებს თაროზე. და როცა მოდის დრო, მე ამოიღებ ამ სიმღერას. ხო, ეს დრო როდის მოდის ხოლმე არ ვიცი. ხა ამ სიმღერის ისტორია ცოტა სხვაგვარია. სხვათ შორის აი ტექსტი. ტექსტი შენ არ გეკუთვნის? მე მეკუთვნის, მაგრამ მის სიმღერის ტექსტი არ მეკუთვნის მე. დანარჩენი ტექსტი ჩემია. ნუ მთავარი მის სიმღერის ეს რა აზრი აქვს ლოდინს თუ არავინ მოდის და ასე შემდეგ. სხვათ შორის ძალიან გავს ცივი ნოემბრის ისტორიას, როგორც ნიკა ჩერქეზიშვილის ცივი ნოემბრის ეს ერთი სტროფი სოციალური ქსელით აღმოვაჩინე და ძალიან მომეწონა. ნუ მე კიდეც რამხელა გამოხმაურება აქვს დღემდე ცივი ნოემბერს. აი ეს ერთი ფრაზა, რა აზრი აქვს ლოდინს თუ არავინ მოდის. ედო ჩემს მეგობარ თამარ უჯმაჯურიცეს და მიიქცია უცებ ყურადღება, იმიტომ რომ უჩვეულო წყობა იყო რაღაც რითმა და მივწერე თამარ ვისია ეს სიტყვები და მითხრა რომ ჩემია ეს ყმაწვილობაში დავწერე ლექსი, რომელიც რაღაცა ხო და მე ვთხოვე რომ აი ამ რითმაში გაიკეთებინა სრული მისამღერე და ძალიან დამეხმარა. ნუ ფაქტობრივად თამარს ვუმადლი რომ ეს სიმღერა შეიძლება. კი, მე ვფიქრობ, რომ ეს სიმღერა, ანუ აი ამ ფრაზაზე არის. რა თქმა უნდა, ეს მთელი სიმღერა არის ეს ერთი ფრაზა და ნუ მთელი ეს მისამღერის ამბავი. და ესე შევქმენი ეს სიმღერა, ნუ თამარმა გადმომიგზავნა ვრცელი ტექსტი და იქიდან ავარჩი ეს საუკეთესო რაც იყო. შემდეგ დაემატა ჩემი დაწერილი, უკვე იქ არის რეჩიტატივის ამბავი, ცოტა ახსარების ამბავში მათ. აი ესე გამოვიდა და ნახე იდო ეს სიმღერა თაროზე, როგორც מחასიათებს, ეს ჩემი საშინელი მინუსია, ესეთი ძალიან ბევრი სიმღერა დევს. და რატო აი ზარმაცი ხარ? თუ როდის რაღაცა გარკვეულ პერიოდს ელოდები? მე ვარ განწყობის ადამიანი. და აი იმ მომენტში უნდა მომინდეს ძალიან და აი მქონდეს რაღაც мотиваცია და აი თუ არ მაქვს აი ხო, თუ გინდა სიზარმაცი დაარქვი, რა ვიცი მე. და მახსოვს ქუთაისში ვიყავით სტუმრად და იქ ჩვენმა მეგობარმა კოკი ფერაზი ფანგანმა გადამიღო სტორი. ხა. რომელიც მე ატვირთა TikTok-ზე. ერთი აი ეს მისამღერის მომენტი. იქ ვასმენინებდი ბავშვებს, ნუ აი ახალი სიმღერა მაქვს რაღაცა და ამ TikTok-ზე ისეთი მომ. ეს გავარდა, ხო? არა, ნუ გავარდნაც არის და გავარდნაც, ნუ ეს ადამიანები, მომხმარებლები იდგნენ და ეს ეგრეთ წოდებულ lip-sync-ს აკეთებდნენ ამ სიმღერაზე და ნუ აი მივხვდი რომ რაღაცნაირად ახდენს გავლენას ეს მისამღერი და ნუ რა არის, ხო, ასე დროს თავარი რომ ხვდები რომ ეს არის ჰიტი. ხო. და ამას უნდა მიხედო ანრი.
და შემდეგ ამ ზაფხულს და რა კარგია, მოკლედ როგორც მივხვდი, რომ ეს თორი გადაგიღეს, იმით რომ ხო, აი მე მაგენ რაღაცა გააჩინა ჩემში მოტივაცია, რომ ხო, აი ეს სიმღერა არის ეხლა სწორედ ის, რაც შენ გჭირდება რაღაცა შემოქმედებით ასპარეზზე. და სხვა შორის, როდესაც სექტემბრის დასაწყისში მე და ოლია პოლიაკოვას ჰქონდა მასშტაბური კონცერტი ბათუმის ბულვარში, იქ ვიმღერე ეს სიმღერა პირველად, აბსოლუტურად პრემიერა. და ხა იცი რამდენად რთულია, აი სრულიად ახალი სიმღერა შესავალს უსმენელს კონცერტზე გამოხვიდე, გამარჯობა, ხა მე ახალი სიმღერა უნდა ძირითადად ხოლმე მკვდარია ის სიმღერა იმ მომენტში, იმიტომ რომ სანამ სმენელი გაიცნობს კონცერტზე, უფრო ის რაც შენშია და იცი და აყვები და იმღერებ არტისტთან ერთად, სულ სხვა. ისეთი რა მოხდა ამ სიმღერაზე პირველივე მოსმენაზე? ხო, ну ყველა მისის რო უდიდესი ავტორების სიმღერები მაქვს რეპერტუარში. Ну, მაგრამ ამ სიმღერაზე ისეთი ხდებოდა, რომ ну დარბაზი ხო დადგა ფეხზე და აი მე ესეთ გალახული ბავშვით ვერ მივხვდი. აი რატო აი ესეთი ოვაცია? ანუ რასხვები რომ კიდე ამანაც მიბიცგა, რომ ანუ ხო ამის კლიპი ყოფილიყო და ის რომ კლიპი გადაიღო, გამეკეთებინა და არა საკონცერტო ვერსია აღარ მინდოდა მე გავარდნილიყო სოცქსელში და ესე გადავიღე. სხვა შეიძლება მე რომ ნახე ეს ვიდეო რგოლი და აღნიშნე კიდეც, რომ აი ძალიან მაგარი ვიდეო რგოლი არის და სრულიად განსხვავებული. და რატომღაც ახლა მეც ახლა თავს ვიკავებდი ეს რომ მეთქვა, მაგრამ თითქოს სიმღერა მეცნობოდა. ანუ მიხვდი, ეს მეც მანამდე, ესე იგი, იგივე ხა TikTok-ის მომხმარებელი მეც ვარ. ალბათ იქ მოვისმინე შემდეგ კონცერტიდან გამომდინარე, იმიტომ ფაქტობრივად TikTok-ზე ამ სიმღერამ თავისი ასე ვთქვათ მოივლინა. საქმე გააკეთა კი ბატონო. ყველგან. ხო, არ არის გამორიცხული, რა თქმა უნდა მოსმენილი გექნება ეს ერთი სტროფი. ხო და ესე გადავიღე რა კლიპი და ხო და აი მოგვიყევი ახლა როგორ გადაიღეს კლიპი და ეს სცენარი, აი როგორ მოვიდა, იმიტომ რომ ნახე დროის ამბავი, ახლა კონცერტი გავა მალე იმედის ეთერში და მინდოდა რომ დამესწრო კონცერტს, იმიტომ რომ მე აღარ მინდოდა, არ მინდოდა რომ გასულიყო ანუ სოცქსელში YouTube-ზე აი ტვირთად როგორი გამოხმაურება მოყვა, მოდი ეგეც გითხარი, როცა YouTube არხზე აი ტვირთა შენი კოლეგების აზრი, ხალხის მოსაზრება, როგორი კომენტარები წამოვიდა? მე არ ვიცი კოლეგების აზრი, არავის კოლეგებს არავის არ დაუფიქსირებია, ესე გარდა ჩემი მეგობრებისა, მისთანაც იცით რომ მეგობრობთ, ეს არ ვიცი ხო. ხო. აა კოლეგებზე უფრო მეტად მე ყოველთვის ჩემი სვენელის აზრი მაინტერესებს და ამ შემთხვევაში შედეგი არის. კიდევ შედეგი და მაგიტომაც კიდე. იმიტომ რომ უკვე ერთი კვირა ეს სიმღერა ჩვენ სხვათაშორის მე დავღნიშნო, რომ წინა პარასკევს, ნუ რაღაც გარკვეული პრობლემების გამო გადაიდო ჩემი გადაცემა ფაქტიურად ჩაიშალა და სწორედ ამიტომაც აი დღეს ვაპრემიერებს, ხო? რისი თქმა მინდოდა ამასთან დაკავშირებით გამოხმაურება დღეს YouTube არხზე საქართველოსი ყველაზე პოპულარულია მუსიკის მოსმენებში პირველ ადგილზე, ეგრეთ წოდებულ ტრენდინგებს რო ვეცა. სადა გილოცა? მადლობა, სასიამოვნოა უბრალოდ, ხო? კი, აბარა, ხალხის სიყვარულია პირველში სასიამოვნო. ძალიან მნიშვნელოვანია, მისი სმენელი მაყურებელი. ასე ვთქვათ, შედეგი შავით თეთრზე რაც წერია და რასაც ხედავთ, რომ ეს სიმღერა ნამდვილად მუშაობს და ხო, ანუ ხო და ეხლა გაიღვიძე შენ და იკლიფს რაც შეიძლება. ხო, აი ნახე აი ეს მომენტი ჩამერთო, რომ სასწრაფოდ კლიპი უნდა მოასწრო და კონცერტამდე უნდა მოხდეს ეს ყველაფერი. კონცერტამდე, იმიტომ რომ აქვს ამ სიმღერას ისეთი განწყობა, რომ კლიპიც მოუხდება, რატომაც არა, არის სიმღერები, რომელსაც საკმარისია კონდეს საკონცერტო ვიდეოს და უცებ შევკრიბე ჩემი მეგობრები, დაურეკე არაჩვეულებრივ ოპერატორს რომანს. აი ესე იგი სცენარზე ბევრი არ გიფიქრია, როგორც ვთქვი. არა, არა, არ მიფიქრე, იმიტომ რომ ზუსტად წარმოდგენილი მქონდა, რომ ეს უნდა ყოფილიყო რაღაცა ცათამბჯენი და ქალაქში ერთადერთი ესეთი ცათამბჯენი გვაქვს, საიდანაც ერთადერთი არა, მაგრამ საიდანაც ძალიან ლამაზი ხო ხედი გვაქვს King David-ში, ჩემს მეგობარს ბინა აქვს იქ, მანანიკოს მოვიკითხავ და დაუმთავრებელი ბინა მინდოდა.
სადაც არაფერი არ არის, ფულად არის. ბეტონის კედლები. კატაც კი ჩვენმა მეგობარმა მაგდამ მოგვიყვანა ეს მისი სამეგობრიდან არაჩვეულებრივი ბრიტანული რას ეძახე მე ჯიშებში მე რო სასწაული კატა. ლამაზია, ლამაზესი კატაა. და აი ეს ერთღამეში გადავიღეთ კლიპი. რა ვიცი. გილოცავ. ხო, ისეთი გამოვიდა. აი ამ ახალ პროექტს ესე ლამაზად შეფუთვს. კლიპებში ყველაზე მეტად ეს კლიპი მომწონს რაღაცა. ხო, იმიტომ გამორჩეულია მართლა. ხო, გამორჩე ფერები აბსოლუტურად განსხვავებული და მგონია რომ წინა კლიპებს ჯობია. ეშენ ყოველთვის ესე გონია ალბათ. ხო, ეხა შემდეგსაც რო გადაიღებ ალბათ გადაერთვები იმ სიახლეზე. თუმცა მე დაგეთახმები, რომ მართლაც გამორჩეული არის. მადლობა. თუ ადამიანებს მოსწონთ და ასე ვთქვათ, ნახე აქ ძალიან რთულია ერთი მომენტი. დამეთახმები, როდესაც სიმღერა ძალიან ასე ვთქვათ ვირუსულია და ეგრევე ყურში ჯდება და გემღერება მერე და ამ სიმღერას აქვს ესეთი სამღერე. მერე ძალიან რთულია ამაზე კლიპი მოარგო. ხო, ადეკვატური ვიდეორგული გადაიღო, რომ საქმეც არ გააფუჭო. ხდება ეს ემოცია თანხვედრაში იყოს. კი, და ერთობლივად იყოს წარმოდგენილი, კი. ამ მოხდეს და מחარებს ის რომ აი ერთღამეში მაინც რაღაცა მოвахერხეთ, რომ ყოველ შემთხვევაშიც ბანძი კლიპიაო ჯერა ანუ ესე იგი მონტაჟი, ანუ ფაქტიურად ძალიან მალევე მოხდა ეს ყველაფერი, ხო, გადაღება, დამონტაჟება და YouTube არხზე წარდგენა მსვენელისთვის და მაყურებლისთვის და მე კიდევ ერთხელ მინდა მოგილოცო წარმატება და საომავლო გეგმებს რაც შეეხება. ხო, კონცერტი როდის იქნება? ესეც თუ შეგვიძლია უკვე რომ დავაანონსოთ. ანუ წელს იქნება, ნოემბერში სავარაუდოდ ალბათ. მაქსიმუმ ორი კვირის ამბავია და მორიგი კონცერტი რამე ხო არ არის დაგეკმილი, რითიც გაახარებს ეს. სვენელებს. არ გეკმო არაფერს. კარგი, სიმღერები ბევრი მაქვს ოთაროზე და კი. თუ ჯერ არა. ისტორია იმისთვის საჭირო ფიმემ გადაგიღოს ის რა არის ხა ნახე როგორია ჩვენ ხა TikTok-ზე ობიექტურად შევხედოთ საკითხს ხა ნებისმიერი ჩემი ადეკვატური კოლეგა დამეთანხმება რომ ჰიტის გაკეთება რთული ამბავია. კი. ხო ხტები ხა ყოველას გვინდა რომ ჰიტები გამოდის. ყოველთვის არ გამოდის. ხა არის სიტუაცია, როდესაც გონია რომ ეს ჰიტი იქნება, მაგრამ უკაცრავად საერთოდ შეუმჩნეველიც კერჩება. ხო, ის სიმღერა თუმცა არ ნიშნავს რომ ის ცუდი სიმღერაა. კი. მიხვდი და ხო შეურმეუნები ახალი არის ერთი ორი ისეთი, რომელიც ელოდება თავის დროს ალბათ. თავის დროს და ხა ეს სიმღერა მუშაობს, ახალია და მოდი ვაცადოთ. ხო და მე ძალიან ხარია რომ ეს ახალი სიმღერა ახლა უკვე ექსკლუზივი სახით ჩვენს ჭეშმარიტად ქართულ ტალღაზე არ დაიდარდოს ეთერში და პრემიერდება. არანაკლები პოპულარულობით სარგებლობს წინა დუეტი, რომელიც ასევე დააპრემიერეთ ჩემს გადაცემაში, გია მაჭარაშვილის სიმღერა და მაქსაუბარი კი ბატონო შენი და ნინი ბადურაშვილის. ასე რომ მიხარია რომ ეს ახალი სიმღერაც ახლა უკვე გაჟღერდება, მეგობრებო, შეემატება ჩვენს მუსიკალურ ბაზაზე. დღევანდელი საღამოდან უკვე შეგიძლიათ ჩვეულებრივად მოითხოვოთ, ისე ამოვნოთ და რასთვია გააჩუქოთ კიდეც თხოვნების განმავლობაში. დიდი მადლობა ჩვენ თამამზანებისთვის. მადლობა თქვენ. უამრავი წარმატება მინდა გისურვო და გეოდებით კლავაც უახლოეს პერიოდში საინტერესო სიახლეებით ჩვენს ტალღაზე და იგივე ჩემს გადაცემაში რადიო დუეტზე.